იდება და მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის. ევანგელის ავტო ლიტურგია დასასრულს უახლოვდება. ეს უდიდესი დღესასწაულია დედამიწაზე, საქრისტიანოში, საქართველოში განსაკუთრებით. თუმცა მაინც ჩრდილსამინის უშინდელი ტრაგედია, რაც მოხდა, ყველა შეწუხებულია, ყველა დამწუხრებული ვარ ამით და ყველა აბსოლუტურად სუბალი. ერთმა აცხობოს იმ გოგონასული და აღარგაზრდეს ეს ტრაგედია. და სხვა ტრაგედიებისგან ერთმა დაგვიფაროს, ერთმა აცხობოს, ერთმა გააძლიეროს მისი მშობლები, პორციელად განამტკიცოს და სულიერად განამტკიცოს ისე, რომ ზედმეტი გულობა ქრისტიანობა არ შეიძლება და მეთვა მისცე ძალა, რომ ფიზიკურადაც გაუზრუნონ და სულიერადაც განამტკიცდნენ ისე, რომ იზრუნონ თავიანთი შვილის სულისთვის, თავიანთი სულებისთვის და საბოლოოდ ერთმა იმედოს, რომ ის უჯახი მთლიანობით შეიკრიბოს უფალთან. დღეს პარტის დღესასწაულია, დღეს საქართველოს დღესასწაულია, განსაკუთრებულად იმიტომ, რომ საქართველო არის პარტის ქვეყანა. ასე ეს არის საქართველოს ნიშანი, გამორჩეულად ნიშანი, რომელიც ახდენს ჩვენი ქვეყნის იდენტიფიცირებას, ასე დღევანდელი ტერმინოლოგიით რომ ვთქვათ. რა ქვეყანა, რო დაისვას კითხვა, რა ქვეყანა საქართველო, ყველაზე ზუსტი პასუხი ამაზე, რომელიც არის მხოლოდ ამ ქვეყნის ნიშანი და ამ ქვეყნის დამახასიათებელი, ეს არის საქართველო, არის უფლის კვარტის ქვეყანა. ეს არის ჩვენი ქვეყანა. ეს უნდა არის, რა თქმა უნდა, ყველაფრის ქვეყანა, კულტურის აკვანია, კაცობრიობის ცივილიზაციის აკვანია, კავკასია, ვენახიც არის, ვინოც არის, ბურძენი, მრავალი ხორბლის ენდემური ჯიშები, ყველაფერი, მაგრამ ყველაზე განსაკუთრებული, რაც არსაც სხვაგან არ არის და რა ის ნიშანი, ეს არის უფლის კვართი და საქართველო არის უფლის კვართის ქვეყანა. და ეს ჩვენი ხალხი ღმერთმა გახადა ღირსი იმისა, რომ მისი კვართი, რომელიც არის დედამიწაზე ყველაზე დიდი სიწმინდე, არის მცხეთაში, მცხეთის ცხოვრის ტაძარში, იქ სადაც მოხდა მისი სიდონია, დაიკრძალა კვართთან ერთად და შემდეგ მირიან მეფის კურთხევით და სურვილით და მეთაურობით აშენდა სვეტის ცხოვრის პირველი ტაძარი. როგორ მოხდა უფლის კვართი საქართველოში? მოკლედ, მცირედ რომ მაინც შევეხოთ ეს ყველაფერი, დაიწყო უფლის შობიდან, როცა ამბავი მოვიდა მცხეთაში, სადაც ძველთაგან ცხოვრობენ დევნილობაში გაფანტული ურიები, მათ შორის იყვნენ მცხეთაშიც მცხეთელი ურიები და მათთან პირველი ამბავი, რაც მოვიდა, ეს მაცხოვრის შობის თაყვანის საცემად წამოსული სპარსელი მოგვები. ისინი იყვნენ მაღალი წრის წარმომადგენლები, სპარსეთში მოგვების წრე იყო ერთ-ერთი უმაღლესი. მათ გამოჩენას იერუსალიმში, გახსოვთ, სახარებაშიცარი ეს, რომ მოყვარდეს დიდი შიში და ყველა მოიცვა შიშმა. ეს სხვადასხვა მიზეზით იყო, მათ შორის ეროდეც შიშით და შურით და მრისხანებით იყო შეპყრობილი, თუმცა ამას თავს იკავებდა ამის გამომჟღავნებისგან. ეს მრავალი მიზეზით იყო გამოწვეული ეს შიში. ერთი იყო სპარსელების დანახვით, რომელთანაც ბრძოლები და ტყვეობები და მთელი უბედურება იყო დაკავშირებული და ასოცირდებოდა და ფიქრობდნენ, რომ მოვიდნენ საუბრა და მოყვებათ ალბათ ჯარი და შიშმა მოიცვა. თუმცა მეორე მომენტიც იყო, ჰეროდე უკანონო მეფე იყო, არ იყო ის კანონიერი მეფე და ყველგან ყველაში ხედავდა თავის მოწინააღმდეგეს და ამის შიშით ძალიან სასტიკი მეფე იყო და რომ გახმაურდა, რომ ქვეყნიერების მეუფე იშვება და ჩვენ ამიტომ მოვედით, ეს ასევე ჰეროდემ აღიქვა როგორც კონკურენტის დაბადება და გახსოვთ შემდეგ ის გადაწყვეტილებებიც მიიღო სასტიკი. და ეს ამბავი ცხეთაში ჩამოვიდა, რომ სპარსელები მოვიდნენ
შიშმა მოიცვა იქაურობა, ისევ ომი, ისევ ნევნილობა, მაგრამ ისევ მეორე მალევე რამდენიმე დღეში მეორე ამბავი მოვიდა, რომ ისინი არ არიან საომრად, მშვიდობა, საომრად არ არიან მოსულები, არამედ ამბობენ, რომ იშობა ქვეყნიერების მეუფე და ამბის ნახეს ყრმა, რომელიც უცხოობაში შობილია სივიწროვეში, როგორც ვიცით ჩვენ, როგორც მოხდა მაცხოვრი შობა, ივიდნენ და ცეს თაყვანი და მოვიტანეს ოქრო, მუდრუკი, მური, როგორც ესეც და მოვიდა დამამშვიდებელი ამბავი. ანუ უკის შობის ამბავი ამ სახით გახმოვანდა ჩვენთანაც. და 30 წლის შემდეგ მოვიდა მეორე ამბავი, რომ ის, რომლის შობაზეც მოვიდნენ მოგვები, სპარსელები, ის გახდა 30 წლის და ქადაგებს ჯუმის წინააღმდეგ, არის მისი სამშავრო და მცხეთელ ებრაელებს იწვევდნენ, გურიებს იწვევდნენ, რომ შევიკრიბოთ ყველანი და გავსაჯოთ და ჩვენს ჯუმის მოწინააღმდეგ გარდამაქცეველი ასე შემდეგ გამოუტანოთ მსჯავრი სასიკვდილო. და იწვევდნენ მცხეთელ ურიებს, თავიანთ ფისტონებს. და ამ დროს მცხეთიდან წავიდნენ ლონგინოს კარსნელი და ელიოზ მცხეთელი. და ელიოზ მცხეთელი და ლონგინოს კარსნელი, ეს ორი ადამიანი წავიდა ქართულ ურიების წარმომადგენლებად იქე. მაგრამ სანამ წავიდოდა, ელიოზ თავისი დედა ეუბნება, რომ შენ წახვალო, ეს არ მიიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს არის ღვთის წინააღმდეგ შეკრება და შენ არ მიიღო მასში მონაწილეობა და უფლის სისხლში არ გაისვარო ხელი. ასევე თავისი დაცა ასე განმეუშვიდა სიდონია, წავიდნენ შემდეგ იცით, რომ მაცხოვარი უსამართლოდ დაასაჯეს, უცოდველი ბრალი დასდეს, ცილი დასწამეს ყველანაირად და მაცხოვარმა ამ მთელი ეს ეს დიდი შური, ყველა ცხადი იყო ყველასთვის, ეს ხდებოდა შურით და ბროტებით, იმ დონემდე იყო მისულები, რომ პასექიც კი დაარღვიეს, თავიანთი შჯულიც დაარღვიეს, რომ მაცხოვარი სისხლის ყურო და ჯვარსაცვეს მაცხოვარი. და მაგრამ როგორც ღვთაებრივი გაგებულება, თელიკის დიდებულება ამაშიც მდგომარეობს და საოცრება, რომ უფალმა ეს ბოროტი ძალა ერთად შეკრებული, აი ბოროტი ძალა, რომელიც უფლის წინააღმდეგიდან იყო მიმართული, ეს ბოროტი ენერგია მოახმარა საბოლოოდ კაცობრიობის გამოხსნას, ამსახურა, აი კაცობრიობის ცოდვებისგან გამოხსნას ამსახურა საბოლოო ჯამში, ეს ამხელა ამდენი ბოროტება, რაც მაშინ იქ ტრიალებდა და იქ იყო შეგროვილი. მაცხოვარი ჯვარსაცვეს და მისი სამოსები გაინაწილეს, წილიყარეს და ელიოს შეხვდა კვართი, ღვთისმშობლის ფოსოვილი, დაიდგამო სოუკერველი და ჩამოიტანა მცხეთაში. და შეეგება, ხო, ჯვარცმის დროს გარდაიცვალა მისი დედა. აქ მან სული იგრძნო, რომ მაცხოვარს ჯვარს, აი როცა აკრავდნენ ჯვარზე, იმ მომენტში თქვა, რომ შვიდობი, ისეთი სიტყვებით, რომ შვიდობი დიდებული ისრაელისაო, რამეთუ ჯვარსაცვით მოკალით მაცხოვარი და შემოქმედი სამყაროსი და გასულდა ჩვენი დიდება და გამოტევა სული. და თავისი და სიდონია შეეგება, როცა ჩამოვიდნენ ელიოზი და ლონგინოზი, როცა ჩამოვიდნენ მცხეთაში, სიდონია შეეგება, გადაეხვიენ და მოუთხრო ელიოზმა ის ამბავი. და სიდონიამაც ეს გულში ჩაიკრა, ეციდეს ამბავი, სული განუტევა და ასე ჩაგუდო. ადერკი იყო მაშინ მცხეთაში ქართლის მმართველი, ისიც მოვიდა ეს დიდი გახმაურდა მაშინ მცხეთაში, ეს ამბავი მეფეც მოვიდა, დიდებულები მოვიდნენ, რა მოხდა, როგორ მოხდა და უნდა დაესაფლავებინა, მაგრამ რადგან ვერ გამოართვეს გარდაცვლილს ეს კვართი, და დაასაფლავეს კვართთან ერთად სიდონია
და მის საფლავზე ამოვიდა კვიპაროსი, ამ უზარმაზარ დიდი კვიპაროსი. ასე აღმოჩნდა მცხეთაში უფლის კვართი. არაფერი უფლის განგებულების გარეშე არ ხდა. არაფერი უფლის განგებულების გარეშე, ყველაფერი ამ ამაშია უფლის განგებულებაში და მათ შორის ეს ასე მოხდა, რომ უფლის კვართი დღესაც საქართველოში. შემდეგ იცით, სვეტი ცხოვლის მირიანდან ამას ხსენებაც არის, სვეტი ცხოვლის დღესასწაული დღეს და სვეტი ცხოვლის დღესასწაული დაწესდა რატო. აი, შემდეგ გავიდა დრო, ვიცით თქვენ წმინდა ნინოს შემოგზანება საქართველოში მირიანდან, ანა იბრენმაში მეფე დედოფალი და კერპ თაყვანისმცემელი. თუმცა მირიანი თანაბრად იყო ცეცხლ თაყვანისმცემელიც იყო, როგორც თავისი სპარსული მაშინდელი რელიგიის მიმდევარიც იყო და ასევე კერპ თაყვანისმცემელიც იყო. წარმოიდგინე, ყველაფერი იყო, რაც შეიძლებოდა, ბოროტებაყოფილიყო მირიანი. თუმცა იყო ძალიან ბრძენი ადამიანი და ამავე დროს ძალიან ვაჟკაცი კაცი იყო მეფე მირიანი. ისე რომ უამრავი ბრძოლა ჰქონდა გადატანილი. ერთხელ თავის დროზე მირიანმა სპარსეთის ტახტზეც კი განაცხადა პრეტენზია და ომამდეც მივიდა საქმე და პრეტენზია განაცხადა. რატო? სპარსეთის, როცა გარდაიცვალა სპარსი, ეს იყო შვილი მირიანი, იყო სპარსეთის მეფის შვილი. ამ მირიანის გარდა მას ჰყავდა შვილები სხვებიც და ასეთი წესი ჰქონდათ, რომ დაპყრობილ ქვეყნებში თავის შვილებს ამენებდა მეფე. და საქართველოში ვასალური ქვეყანა იყო, სპარსული გავლენის ქვეყანა იყო, თავისი პატარა ბიჭი მირიანი, მიჰრანი ერქვა, სპარსულად ასე ეძახოდნენ, გამოგზავნა მეფედ საქართველოში. დიდებულებმა მიიღეს მირიანი, საქართველებმა მიიღეს მირიანი და ცოლად შეერთეს ფარნავაზის შთამომავალი აბეშურე სახელად. Ну да да ხორცინის პატარები რო გაიზრდებოდნენ, იქნებოდნენ მეფე დედოფალი. მაგრამ ისე მოხდა, რომ აი მაწვილობის ასაკში გარდაიცვალა სამწუხაროდ აბეშურეს ფარნავაზის შთამომავალი და შემდგომ ნანა შეერთეს ცოლად, ისე მოხდა და გამეფდნენ მირიანი და ნანა. მირიანმა დაივიწყა მთლიანად სპარსული, მთლიანად ქართული აიდის ადამიანად აღიზარდა, დიდი სიყვარული ჰქონდა ქართველებს და ქართველებსაც დიდი სიყვარული ჰქონდათ და მიიღეს თავიანთ აი სისხლხორცეულ მეფე მირიანი. იყო ძალიან ბრძენი და ძალიან ვაჟკაცი და რო გარდაიცვალა სპარსეთის მეფე მირიანი, გარდა მემკვიდრე შვილი იყო, სისხლით შთამომავალი იყო, იქ გაამეფეს მირიანის ძმა და მირიანმა განაცხადა პრეტენზია, რომ მას ეკუთვნოდა იქ მეფობა. აქაც მეფე უნდა ყოფილიყო და იქაც სპარსეთის მეფობაზეც პრეტენზია განაცხადა და ისე დაიძაბა, რომ ომამდეც მივიდა საქმე. მაგრამ სპარსეთის დიდებულებმა გადაწყვიტეს, შემოუთვალეს, რომ ეს საკითხი განებჭოთ მშვიდობიანად და დიდი კრება მოხდა მაშინ სპარსეთის დიდებულების და მირიანს უთხრეს, რომ შენ კი ხარ მემკვიდრე, მაგრამ შენი ძმა მან როგორ იყო, იცით, რომ მისი ძმის სახელი აღარ მახსოვს, დედა იყო დედოფლად გამოცხადებული, ანუ დედოფლად ის იწოდებოდა. მირიანის დედა არის, იყო კანონიერი, რა თქმა უნდა, ცოლი, მაგრამ ეს არ იწოდებოდა დედოფლად და ამიტომ უპირატესობა იმას მისცეს და ეს რომ ის იყო კანონიერი მეფე სპარსეთის ტახტის მემკვიდრე და მირიანს აი მშვიდობის და რაღაც მიწები საფრთხეობელოდ კიდე გადასცეს რა, დაუთმეს, რომ რაღაცნაირად აქეთ ამ ხარეთს რომ ისეთ მოყოფილო არ დარჩენილიო. დაბრუნდა, ასეთი მეფე იყო მირიანი და პრეტენზიის თან საფუძველი ჰქონდა ის, რომ მირიანი ძალიან დიდად იბრძოდა სპარსეთის მშვიდობისათვის. მთელი ჩრდილო კავკასიიდან, მთელი ეს მეომარი ტომები, მოთარეშე, მომთაბარე ტომები, რომლებიც მიწევდნენ ხოლმე სათარეშოდ, საყაჩა სამხრეთისკენ, მირიანი იყო მათთვის გადაულახავი კედელი. უამრავი ბრძოლა ჰქონდა გადახდილი და ყველა ჰქონდა გამარჯვებული, ყველაში იყო გამარჯვებული, არც ერთხელ მირიანი არ დამარცხდა. ან ყველანაირად შემკული ადამიანი იყო და თან
da interesa ახალი შული წმინდა ნინო ჩამოვიდა ხანდაგებდა წმინდა ნინო ჯერ იქითკენ ლუისისკენ დასახლდა და შემდეგ ცხეთაში ებრაელებთან დასახლდა ებრაელების საცხოვრებელი ტერიტორიაზე უბანში ასე ვთქვით იმიტომ რომ წმინდა ნინო აღზრდილი იყო იერუსალიმში მისი მშობლები წავიდნენ მონასტერში ზაბულონი და სოსანა წავიდა დედათა მონასტერში ხოლო ზაბულონი აი იორდანის უდაბნოში ისიც განდეგილად სამოღვაწეო წავიდა და ეს პატარა უკვე ხმაწვილი ნინო აღზარდა აღსაზრდელად გადასცეს დედის ძმა მისი წმინდა ნინოს დედის ძმა იყო იერუსალიმის პატრიარქი იუბენა პატრიარქი იყო იერუსალიმის ბიძა წმინდა ნინოსი და მისი მეთვალყურეობის ქვეშ აღიზარდა და ებრაულიც იცოდა და მცხეთაში ამიტომ პირველი ახლო ურთიერთობა მცხეთაში აბიათარი იყო ურიების მოდელი და მისი მას ყავდა ასევე შვილის იმასაც სიდონი ერქვა ის სიდონია სხვა იყო რა თქმა უნდა 300 წლის წინ ეს ამასაც სიდონი ერქვა და ეს აბიათარი მოექცა რა წმინდა ნინოს ქადაგებით და ახალ პავლედ იწოდებოდა ისეთი მოღვაწე აბიათარ გახდა ქრისტიანი მღვდელი გახდა შემდეგ იყო მანამდე ურიების მღვდელი ასე ვთქვით რა და წმინდა ნინოს მოღვაწეობით იცით თქვენ რომ ანა დედოფალი რომელიც წინააღმდეგ იყო ქრისტიანობის მაგრამ დასნეულდა შემდეგ წმინდა ნინო ლოცვით განიკურნა ნინო დაემოწაფა ნანა დედოფალი წმინდა ნინოს და მირიანიც დაინტერესებული იყო ქრისტიანობით და აბიათან მღვდელთან კარგი ურთიერთობა ჰქონდა და ჯუნის შესახებ ხშირად ესაუბრებოდა მირიანი აბიათარ მღვდელს მაგრამ გავლის დროთა განმავლობაში კეთილგანწყობილი იყო მირიანი მაგრამ რაღაც მომენტში ასეთი აზრი მოუვიდა რა ბოროტი არ გაჩერდებოდა რა თქმა უნდა ისე ამას ულხელდაგრებილი არ უყურებდა ამ ხელაქვეყნის კერპთა პანისცემელი ამიდო არმაზის ადენი და რაც გაიმუვა კერპების ბოროტების ეშმაკის ის იყო რა დიდება საქართველოში და ეხლა ამას იოლად არ გაუშვებდა ხელიდან ამ ხალხს თავის ლუკმა თვლიდა და ამიტომ მირიანს სააგონა ბოროტმა ისეთი აზრი რომ მირიანი როგორ შეიძლება მე მეფე კერპების ზურგი ვაქციო და ეხლა ახალი რაღაც ახალი სწავლები დავინტერესდე ეს მოიტანს უბედურებას არ შეიძლება ჩვენ მე მამაპაპის რაღაც რელიგიას ზურგი ვაქციო და უარყო და მოკლედ დაეწყო ეს აზრები და იქითკენ იყო გადახრილი რომ ქრისტიანობა საერთოდ მოესპო თავის სამეფოში მაგრამ ჯერ გადაწყვიტა მაინც სანადიროდ ამ ცხელგულზე არ მიიღო გადაწყვეტილება და გადაწყვიტა რომ ცოტა გასულიყო სანადიროდ და რომ დაბრუნდებოდა აი შემდეგ უკვე ბრძანებაც გამოეცა რომ ქრისტიანობა მოესპო თავის სამეფოში და თუ ნანა დედოფალი დაუბრუნდებოდა კერპების თაყვანისცემას კონკარგი თუ არა და იმასაც არ დაზუგავდა და იმასაც მოაკლებდა ასეთი განწყობი წავიდა მირიანი იცით თქვენ რომ ერთთან მოხდა წალობი მირიანსაც და საქართველოსაც თავის პარტის ქვეყანას და ღვთისმშობლის წილ თავის დედის წილ ქვეყანას ისე რომ მირიანი მეფე სასწაულებრივად მოიქცა ქრისტიანობაზე ისე როგორც პავლე მოციქულის მსგავსად რომელიც დამასკოში მიდიოდა ქრისტიანების ასევე ქრისტიანების შესაპყრობად და დასაშელად ასევე მირიანის ფაქტიურად ამ გზაზე იყო მაგრამ ერთმა მოხდა წალობით მასაც ყველას და აი თავისი დიდებული სასწაულის ზედამხედა და მირიანმაც იწამა ხრისტე იწამა მთელი გულით საბოლოოდ ერთხელ და სამუდამოდ მიიღო გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილების ერთგული იყო თვითონაც სიკვდილამდე და თავის შვილებსაც ეს დაუტოვა ამდერძა ერთგულება ბოლომდე ქრისტესთვის სიკვდილი ჩათვალეთ ნამდვილ სიცოცხლეს აი ბაქარსაც ამასე უნდა როცა ხდება მირიანი თავის შვილს ამეფებს ეუნება ქრისტესთვის სიკვდილი ჩათვალეთ ნამდვილ სიცოცხლეს იცოდეთ რომ ეს არის სიცოცხლე ნამდვილი კაგახსენებთ ალბათ
Vahtan Gorgasli sikva, bilo Eziev, Hristestu i Sikvins, Vahtan Gis, Andelzi Sesi. Da, Miriani Bundeva, Cetași, Midi Spirda, Armidi Sasakleși, Aravistan, Midi Spirda, Poekal, Codemne, Ninostan, da, Amriareps, Hristesta, Etrisu, Taim, Ibo, Misi, Hteva, Misi, Mocape, Misi, Mocili, da, Misi, Urthevita, Serutkot, Oelaperi, San Boșim, Noețkovoda, Misi, Mirianis, Midaninus, Constantine Dits, Bizantis Imperators, Spatașoris, Sakartvelo, Sparsetis, Mokavshirei, Bizantia, Teriu, Trovacumat, Sparsetis, Bizantis, și să vă amuzat, tu Sparsetis, Mokavshirei, Sakartvelo, Sakartvelo, Stanas, Trovacumat. Tumca, ametam za ihom șuidova, Bizantis, Sakartvelo, Șoris, Magra, am șuidobis, uzrunul Sapopad, Bakhari, Miriamis ძე, უფროსი ძე, რევი უფროსი ძე, Bakhari იყო მძევლად კონსტანტინისთან. Მაინც მძევლად ყავდათ, მე მკითხე ერთი ვაჟი Miriamis და მის წერილს Miriami ეუბნება კონსტანტინეს, რომ აღიარა ქრისტე, რომ მოინათლება თვითონაც მთელი მისი სამეფო და ითხოვდა მღვდლებს, მშენებლებს, ეკლესიების ასაშენებლად, ხალხის მოსანათლად. Minda ninoț, Elena de Dopas, Constantinus de Dascer, Igives, Udasturev, Mirianis, Sastaulul, ca creștine, vas, Mokceva, asta, amit, Idisi Haruli, Tmires, este relevi, Constantine Didmada, Elena de Dopalma, Zalian Gaihar, Zalian Gaihar, Nabili creștine, Biblina, ta, Hekana Romelsana, Stroba. Unde tu cum te vede, măcoare da, măcaușire cu el n-ai, ert morți nu mete, Constantin ai mașină examis, Constantin ai vidi, ai samșcioli, smatșcoli, ritați cum samșcioli, joarze, ori samșcioli cam examina să cartoloși, așa pe pizzari, omrezes pehe biti cum samșcioli, smatșcoli, ist pizzariz, așa pe zeli, scoli, tuiton jurist națiilit, da, Bakhariz. Da, ce ai eu nu nebaru, ce ai cu evar, Hristes mi-e zmebi, ce ai șoris Hristie, dar armonari s-a ciro, zevali, da, se tira na cevida, ca lui si arut hovi amirians, a se zamis, bakar sa sta, mogle didi, am și doba da, e toba, ardeba, sa ca tu rusul, bizantia șoris, da, sana misi nici amole, manam de brzanem, smiriani, eclesiis, agevas, eclesiis, așenevas. Da, ai mașin hteba, Svetiț Hovli s-a stăvut. Rom, Gerd Mindanin, Scelor, Sada Ashenon, Mogle, Bolus, Gadaț, Gote, Imadil, Sada Strist, Ga, Svetiț Hovli, Amadil, Gadaț, Gote, Adris Ashenebas, Ak Mindal, Meo Mirian, Sada Skuli, Geubu Nebau, Mindanin, Noe, Tuis, Ika, Ashen, da. Mirian, Itkuis, Ik Hopila, Same po Bahi, Zuir Tasi, Ulamazesi, Same po Bahi. În teritoriul Zimagra, Miriam Natharov, Akhwario, am căutat un bagi de edem, mei ac armida, am căutat un bagi, mei mida aficos, am duilis sulieri bagi da, samotchim, da, amito imagilas cadet, cu am dat, tauisi, chridan, tauisi, is bagi romnisgan, tuiton obor mepe, adamian horciel siamun nevas, hebul igem dar siamun nevas, isi danakwa. Tavisi mkhridan datmo ghtis gulistvis da ak ghtis tadzari sakhli avashenotot avagotot da ai magdros amzadeben sveter 7 sveti mojeres sveta da ert-erti ipo es piparusi romelis ipo amosuli ufris kvartis sidonias saplavze da qela astro mozomi lavinas qela sveti nu atâuse să se rotcot, dar es verdazres, es verdazres, însă dacă mă vera pe verma ochiș, am sutea mai gânti adisas, că de bine s-a stăulit, am bilus gândul, însă am ascultat zminda nimos, este de bista, așa vreu gâtind de vânt, eli nu s-a mai putut, mai putut eli, scheta, scheta, am de nimedres, eli ipo, însă s-a și sunelovan, miron dinare, da, şemdic da, da, şuba imat. Da, când am văzut că ramul de nimeni nu este de sastaulit, nu este de sastaulit, nu este de sastaulit,
მოკლედ დაწესდა სული სკოლის სასწავლებლად, დღესასწაულად. ასევე მერე დროთა განმავლობაში ამას ინაწილებდა, როგორც სიწმინდე, ამ სვეტის ნაწილი მიქონდა ხალხს და შემდეგ გადაწყვიტა. Sosro, fitkiris kedeli, shemoavlis amstas mogali da ikari sveti tskhovelits da ikari tuflis kvartits. Roche. Rotsa Miriani ukve mokhutsdeba. A iseti revi ipo misim membidre magan revi gardaitsvleba. ჯარმაში იყო და კახეთი და კუხეთის მეფედი იყო დადგენილი, შემდეგ უკვე ბაქარს უწოდეს თელს თავის სამეფოს და სიკვდილის წინ ასე იქცევა სიმბოლურად რა მირიანი მოაყვანინებს ბაქარს და აი სამეფო გვირგვინს აიღებს წმინდა ნინოს ჯვარს მოატანებს და თავის სამეფო გვირგვინს ჯერ ჯვარზე ჩამოდებს ასე და შემდეგ და ჯვრიდან აიღებს და მე ისე კი არა თავისი გვირგვინი თავისგან ვთქვათ ბაქარს დაადგას ან ჯერ ჯვარზე დებს და შემდეგ დაადგას ბაქარს და ამდენზად უტოვებს ამას რაც წერენ თქვით რომ ბოლო ყოფილი იყოს ერთგული ქრისტიანების და ქრისტეს სარწმუნოების და ეს სარწმუნოებისთვის სიკვდილი მიაჩნდეს მიიჩნიოს ნამდვილ სიცოცხლე ბაქარმაც წერია რომ ბაქარმაც მამის კვალი გააგრძელა და კიდე უფრო მეტად და მთელი კავკასია მაშინ ბაქარის დროს ის რაც ვერ დაასრულდა ეს მთლიანობაში სისრულეში ვერ მოვიდა მირიანის დროს ბაქარის დროს მთელი კავკასია იყო ქრისტიანო აქრისტიანო მთელი კავკასია დღევანდელი სახით ეს არის ასე ხსენება მელქისედეკ კათალიკოსის ეს არის გიორგი პირველის პერიოდი მელქისედეკ პირველი იწოდება კათალიკოს პატრიარქად და ამის შემდეგ იწოდებიან კათალიკოს პატრიარქად. მანამდე იწოდებოდნენ კათალიკოსად. და უკვე მელქისედეკი არის პირველი, ვისი ტიტულიც ხდება უკვე კათალიკოს პატრიარქი. და მელქისედეკის დროს არის ამ სახით აშენდა სვეტი ცხოველი. უკვე ასე დიდებული. და აქ ერთ საინტერესო მომენტი ის არის, რომ მელქისედეკის მიდის ბიზანტიის იმპერატორთან ჩადის და მაშინ არის ბიზანტიის იმპერატორი ვასილი პირველი. ვასილი პირველი და ვასილისთან ჩადის და როგორც წერია, დიდ ძალი განძით ბრუნდება უკან. ანუ ვასილი ბიზანტიის იმპერატორი დიდ ძალ განძს გამოატანა. ის გალავანიც მაშინდელია, ირგვლივ დიდი გალავანია და მთელი ეს დიდებულება სვეტი ცხოვრის იმ განძით შესაძლებელი გახდა ამ ყველაფრის აშენება. და ვასილი პირველი არის ზუსტად ის იმპერატორი, რომელიც იყო პატარა ბიჭი, როცა ქართველებმა იხსნეს მთელი ბიზანტიაც, კალაპერი ხელისუფლებაც და მათ შორის სიცოცხლეც ამ ვასილის და მისი ძმა კონსტანტინე თორნიკე ერისთავი რო ჩავა, ვერი თორნიკე რო ჩავა ათონიდან სასახლეში და თორნიკე უარზეა მე ვერი ვარ დავტო ეს ქვეყანა და არ უსარდლებ ჯარში რა ომში მე არ წავალ აი ბოლოს დედოფალი გამოიყვანს ამ თავის პატარა ბიჭებს მხოლოდ კონსტანტინოპოლი იყო დარჩენილი ყველაფერი დაპყრობილი და ზოგი ძალით ყავდა დამორჩილებული ბარდა სკლიაროს ზოგი ნებით იყო აღიარეს ბარდას პირველობა და დარჩენილი იყო მხოლოდ კონსტანტინოპოლი და რო აიღებდა კონსტანტინოპოლს და დახოცავდა ამას დედოფალს თავის შვილებსაც და გამოაცხადებდა თავს იმპერატორად აი ამ ბოლოს უკვე ყველა იმედი რომ გადაწურული იყო ქართველების 12000-იანი ლაშქარი დავით კურაპალატის გამოგზავნილი რომელსაც სარდლობდა თორნიკე ერისთავი ამ ჯარმა დაამარცხა ბარდას კლიაროსი გადაარჩინა ბიზანტიას კანონიერი ხელისუფლებას და მათ შორის ეს პატარა ბიჭების სიკვდილისგან. და თორნიკე რო შედის ჯერთ როცა უარზია თორნიკე დედოფალი გამოიყვანს ამ პატარა თავის შვილებს და თორნიკეს დაუყენებს წინ და ეუბნება რომ შენ თუ ამათ არ დაეხმარებიო ამათ დახოცავსო ის ბარდაო და შენ აგებო ღვთის წინაშე ამაზე პასუხს. ხოდა ამაზე თორნიკე ძალიან გაბრაზდება იმიტომ რომ აქტიურად დააყენეს
ნამუსს შეალბეს და ისეთ ფაქტის წინაშე დააყენეს, უარს ვერ ითხოვდა რა თან დათანხმდა, მაგრამ ძალიან გაბრაზდა, რომ აი ასეთი რაღაც იკადრეს და ასე დაუყენეს საკითხი, და თოდიკე ძალიან გაბრაზდა. მაგრამ მე ხელმძღვანელობს იმ ჯარს და თვითონაც გადარჩევა და იმდენ დედოფალი ეტყვის მაშინ თორნიკეს, რომელსაც გაგახსენეთ, რომ თუ დაამარცხე ბარდასო მთელი სამეფო, ფაქტიურად მოღალატეები არიან, დიდებულებიო, იმის ხარეზე არიან გადასულები, ჩამოიარეო რა განსაც აკრეფო, ყველაფერი შენი იყოსო და აი მაშინდელი ნადავლი, ძალიან დიდი ნადავლი, რომელიც ქართველების ჯარს მაშინ შეხვდა, ფორნიკე დედოფალმა მთლიანად დაუთმო, იმის გარდა მიწები დაუმტკიცა თავი იმითი საბუთებით და ივერონის მონასტერი ათონის თაზე აი იმით აშენდა მაშინ და იმის გარდა მაშინ რა მონასტრებიც იყო ათონის თაზე ამ ნადავლიდან ყველას წილი შეახვედრეს და ჩამოწერილია თან ეფტი იოანეს დევთიმეს ცხოვრებაში რომელ მონასტერს რა შესაძილი მიუძღვნეს და გადასცეს შესწირეს ესეც ჩამოწერილია და აი ის პატარა ბიჭი რომელიც თორნიკეს ასე რომ ვთქვათ შეავედრა დედოფალმა ეს იყო ახლა იმპერატორი როცა მელქისედეკი იმასთან ჩადის ბასილი პირველთან ჩადის მელქისედეკი და ისიც რომ ალბათ როგორც მადლიერი ქართველებისგან ვალში მყოფი ასე რომ ვთქვათ დიდძალი განძით ასე წერია დიდძალი განძით ბრუნდება საქართველოში მელქისედეკი და ძველი ცხოველი იღებს ამ დიდებულ სახეს ამის გარდა ორჯერ ყოფილა კიდე მელქისედეკი წასული და მოიპოვებს მაშინ ხდება აღიარება მელქისედეკისა როგორც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა. მოკლედ ეს რო დღევანდელ წმინდანზეც ვიცოდეთ და ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა ჩვენი რომ ჩვენ ვართ უფლის კვართის ქვეყანა. ჩვენ ქართველები ჩვენ ვართ ის ხალხი ვის შორისაც დღეს ღმერთი ნებით და მისი განგებულებით თავისი კვართი აი ამ მიწაზე არის და ალბათ ისეთია რა ვის და არიქნებს ამ პარტავნებით ნათქვამი და არც მინდა ასე რომ იყოს ნათქვამი და გაგებული მაგრამ როგორც ფაქტი ეს ალბათ შეიძლება ამის აღიარება რომ არასდროს საქართველოს აი როგორც ქვეყანას არ უღალატია ქრისტეს სარწმუნოებისთვის როცა მიიღო საქართველოს ქრისტიანობა იქედან მოყოლებული არასდროს აი რამდენი მწვალებლობა იყო ხო თითქმის ყველა მსოფლიო კრება რომელიღაც აი ძალიან გავრცელებული მწვალებლობის აღმოსაფხვრელად იქნა მოწვეული ყველა მსოფლიო კრება თითქმის აი 1-2-ის გარდა ყველა მსოფლიო კრება და არც ერთი ეს მწვალებლობა, არც არიანელობა, არც ნესტორიანელობა, არც ხატმებრძოლეობა, არც მონოთელიტობა, არც ერთი ამ მწვალებლობთაგან საქართველოში არ გავრცელებულა. ჩვენ ვიყავით სულ ბოლომდე ყოველთვის ერთგული ქრისტეს მოციქულებრივი სარწმუნოების, რომელიც ერთხელ მიიღო ჩვენმა ხალხმა და იმას იცავდა და იმას ეწირებოდა კიდევ ჩვენი წინაპრები. ასე და დღესაც ჩვენს ქვეყანაში მშვიდობა რაღაცნაირად ჩვენმა ხალხმა აი ძველი ვერ შევედრებით რა თქმა უნდა ჩვენ იმ ძველებს მაგრამ რაღაც თავისი წილი ამ თაობამაც შეძლო მიუხედავად ჩვენი უამრავი ცოდვებისა რის გამო ჩვენ ტერიტორიების დაკარგული გვაქვს გაჭირებაშიც ვართ მიუხედავად ამ დაბეჭავებისა და დამცირებისა და მოკლედ შევიწროებისა და ჩვენი პირადი ცოდვების სიდიდისა მიუხედავად ამისა ჩვენმა ხალხმა მაინც შეძლო ის რომ მიუხედავად ძალიან დიდი ზეწოლისა უფლის მადლით ღვთისმშობლის ფარველობით ჩვენი პატრიარქის რწმენის და ვაჟკაცობის მიბაძვით ჩვენმა ხალხმა შეძლო რომ აი იმ აღდგომის დღესასწაული რომელზეც უზარმაზარი ზეწოლა იყო ჩვენ ქვეყანაზე ჩვენ ამ დასუსტებულმა საქართველომ და ამ დამცირებულმა გაღატაკებულმა საქართველომ შეძლო მოიკრიბა ძალა და უფალსურგი არ ვაქცი ჩვენ მაშინ როგორც ქვეყანა იყო რა თქმა უნდა ერთეული რაღაც სხვა აზრებიც იყო თუმცა არ ვიცი ჩვენ ხვალ შეიძლება ის აზრი
მქონე ხალხი ჩვენზე ისეთი რაღაცები გააკეთებს, ხო? ეს არ უშავს რა. როგორც ერთმა ერთიანობაში ჩვენ უფალს ერთგულება ვაჩვენებთ. ასე თუ ის. ასევე ჩემი აზრით ღირს ამის აღნიშნვა, რომ უზარმაზარი ასევე დიდი ზეწოლების, დიდი ისევე როგორც მაშინ არანაკლები ზეწოლების მიუხედავად, აი ეს პარადი რაღაც თუ აღლუმს ეძახიან, თუ პარადს ეძახიან, ყველა რაღაც დიდებულ სახელებს რაც უნდა შეამკო გარკვეულება და გათახსირება, მაინც ასეთია და რაც კიდე ის დაუძახე, მაგრამ არც ის არ შედგა, ხო, არ ვერ ჩატარდა მიუხედავად აი მთელი მუნდომებისა ყველა მხრიდან. ვერ ჩატარდა, ხო? რაღაცნაირად ჩვენმა ხალხმა ესეც შეძლო რა, ვთვის მადრიდის და ის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ფარულობით. თუმცა ისიც აღსანიშნავია ალბათ, რომ ამ რაღაც გამარჯვებები შეიძლება უწოდოთ თუ რაღაც, მაინც ჩრდილი გარკვეულწილად მაინც მიადგა. მიუხედავად იმისა, რომ აი ჩვენი ქალაქი ამაზდება, ჩვენი ქალაქი რაღაცნაირად შენდება, ცდილობენ რაღაც ეს რიგი იყოს ყველაფერში, მაინც ალბათ ეს ამის არ აღნიშნა, არ შეიძლება, რომ ვახტანგ გორგასლის დაარსებულ ქალაქში, რომლის დასაბრუნ 300 წელი დრისკელში იყო, უამრავი ქართველი შეეწირა მის დაბრუნებას, დედაქალაქად მის აღდგენას, შემდეგ ერეკლესთვის მის დაცვას უამრავი ადამიანი შეეწირა. უამრავი ქრისტიანის სისხლია დაბრილი უფლის და თბილისის და საქართველოს დასაცავად და არ არის სწორი, როცა ამ ქალაქის ასეთი სახელის და ისტორიის მატარებელი ქალაქის რაღაცნაირად მიჩიქს ამის თქმა, მიმძიმს, მაგრამ ალბათ მაინც უნდა ითქვას, რომ არ შეიძლება, რომ რაღაც საქვეყნოდ დიდი ჯილდო, რაღაც საპატიო მოქალაქე იქნება, თუ რაც იქნება, ასე საქვეყნოდ გამოაცხადო და რაღაც ამ რიგში, რომელიც ამ დიდებულ ხალხს მოიცავს და უდიდეს გმირების რაღაცნაირად ჩააყენო უდიდესი ცოდვის მატარებელი ადამიანი. თუ ადამიანს რაღაც თავის სფეროში შეიძლება რაღაც წაახალისო რაღაც ადამიანს, მაგრამ ისე რომ ოღონდ სულთა პროფესიონალური რაღაც ასე საქვეყნო რაღაც აღიარო რაღაც, ეს არ არის სწორი. ეს აყენებს ჩრდილს, ეს ჩრდილს აყენებს და არ არის, არ შეიძლება ასეთი რაღაცის საქვეყნო ამის გაკეთება არ შეიძლება. მერთმა გაგაზნიერო უფლის მადლი და ყვართის მადლი და ღვთისმშობლის მეოხება ფარავს ჩვენს სამშობლოს, ჩვენს პატრიარქს, ჩვენს ეკლესიას და ყველას. უშეცდომო არავინარავარ, ყველას გვაქვს, სანამ ცოცხლები ვართ, გამოვასწორო ჩვენი შეცდომები. მერთმა მოგწეს ძალა, რომ დავინახო ჩვენი შეცდომები და შევაღიაროთ და შემდეგ გამოვასწორო ისინი. ამისათა და ძისათა და სულისათა და ამისათა.